მე ვარ 91 წლის თემური ზოიზე. ვცხოვრობ ხულოს რაიონში. გაინტერესებთ როგორ მოვიხადე ეს ვერაგი დაავადება. გიპასუხებთ რომ ახლობლის ტირილში ვიყავი, ჩამოვედი და ესე იგი სადაც ხალხ მრავლობა არის, ეტყობა იქ უკვე უფრო მეტი შანსი არის ამ დაავადების აკიდების. ჩამოვედი და დამიწყო წელის ტკივილით, ოდნავ თავურხოვები, ცოტა სიცხე არ მქონდა, შეუძლოთ ვიყავი, მიმართე ექიმს. მეუბნებოდა რომ მოხუცებს ძალიან უჭირთ ამის გადატანავ და ოდნავ მართლაც ჩემ ასაკისკაც ცოტა შემეშინდა. ახლობლის ტირილში ცოლიც მახტა და მეორე დღეს ცოლსაც გამოუჟღავნა. ჩოლი უფრო რთულად დაიკავა ფილტვების სამთებით და ნატლავების გაუარესებით, კუჩნატლავის. ჩემი მეუღლე დღესაც არ არის მაიდამაი გამოსული და მე მესამე გადასხმაზე უკვე ვიყავი ნორმალურად, რომ იტყვიან, მაგრამ გარეთ არ გავდიოდი, ოჯახში ჩაკეტილი ვიყავით, შვილსაც ჰქონდა, ჩემ შვილს, და სამივე каранტინით ვიყავით ოჯახში. არ დავდიოდით არსად, ექიმი გვათვალყურებდა თუ რა მდგომარეობაში ვიყავით. ცოტა რო იტყვიან, თავსაც უნდა მისცე იმისი, რომ შეაკავო და იყო პატარა მაგრად. აი ეს სიმაგრე უფრო მეც მოგცემს მინა. თუ ახლა 80 წლის ხარ და ფიქრე რომ ეს არ უნდა დანებდე. არ უნდა მიცე იმის საშუალება, რომ დაგამარცხოს. მაგრამ მეგობრებში ერთ-ორს მეგობარს ჰქონდა ზოგს რთულ მდგომარეობაში, ზოგს ძლივს გადაურჩა, მაგრამ მალობა ღმერთომ სიკვდილით ჩემი მეგობრებიდან არავინ არ დაშავებულა. ეს დაავადება ხალხ მრავლობას სადაც არის იქ, თო ჩემ მასაკის ხალხმა ცოტა უნდა მოერიდონ, სადაც წეულებებია, სადაც თავშეხრის ადგილებია, უნდა გაიკეთონ პირბადე. მე გადახდი მოხდილი მაგ, მაგრამ პირბადის გარეშე არ დავდივარ და ნაკლებად დავდივარ ხომ. დაჯდნენ სახლში, მოხუცი თუ ხარ, სანამ ეს დაავადება გებძვის, შენ შეებძოლე ცოტა ტექნიკურად, ნუ გახვალ გარეთ, ხავი სახლში. ანატოლას ვურჩევდი, თუ ოდნავ შეამჩნიეს, რომ მას ეს დაავადება აქვს, პირველ რიგში მიმართონ ექიმს, პირველ რიგში. და ექიმის მიდიდებით გააკეთონ ყველაფერი, რომ ნაადრევად, სანამ გაურთულდება, სანამ მივა პიკის მდგომარეობას, მანამდის მიხედავენ ექიმები და გამოჯამრთელება.